მალხაზ კობაური მზად არის ითანამშრომლოს გამოძიებასთან და მიაწოდოს მის ხელთ არსებული ინფორმაცია, თუმცა ბრალს არ აღიარებს. ამის შესახებ სმიტების მკვლელობის საქმეზე დაკავებულ მალხაზ კობაურის ადვოკატმა ალდო ბუჩუკურმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. ამასთან ადვოკატის ინფორმაციით დაკავებულისთვის ბრალი ამ დრომდე არ წარუდგენიათ. მისივე ინფორმაციით დაკავებულს ფიზიკური დაზიანების კვალი ეტყობა, თუმცა როგორ მიიღო დაზიანება, ადვოკატი არ საუბრობს. Ბრალს არ აღიარებს, ეს პოზიცია ერთადერთი ჩამსახა, რომ წარმოადგენდა სავარაუდო ბრალდების მხარეს ესეთი დავადა ბრალის დასადგენად და პოზიცია აქვს ასეთი, არ ცნობს ავტომაშინ.